გამარჯობათ მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ეს რო ის უბრალოდ 330 და დღეს მე გავხსნი ჩესტებს, მაგრამ უბრალოდ ჩესტების გახსნა არ გეგონათ და ნახოთ ახლა ცოტა ხანი ვითამაშებ, დრო ვერ გავუყავ. ნახოთ ახლა რამდენი პროცენტი გვაქვს დაგდების შანსი და ძალიან ცოტა, ძალიან ცოტა. უბრალოდ რო დამივარდე ეს ძალიან გაასწორებს უბრალოდ, რაც სიმსიმდება ან გაჯეტი, ან სტარ პოუერი, ან ბრავლერი. ძალიან ცუდია, ძალიან ცუდი შედეგებია. მაგრამ რო გავხსნით ცოტა ბოქსებს, მერე აგვეწევა. მოდი ახლა ცოტა ვითამაშოთ, რომ ძალიან გაიწელოს ვიდეო. არ მინდა რომ დებილურად დამთავრდეს და დებილურად დაიწყოს. მოდი აქ წავა, აუ, წავიდოდი ბიბიზე, მაგრამ ძალიან ძლიერია. აი ნახეთ უბრალოდ. აუ, ბულიც. უყურე, ბული ბიბის იცავს. რა ხდება ამ თამაშში? წავედით. გაიბაგნენ? აუ, გადამაგდო. გაიქეცი რამე ქენი. საწყალი. კაი, წავედით ეს მინი ბოქსი ან რამე გავხსნათ. მაინც არაფერი არ გვაქვს. To the max. აუ, ჩემ ბული გამომირაშოს ეხა. ძალიან ცუდია, ძალიან ცუდად. არა, არა, არა. გეხვეწები რა. არა. ძალიან ცუდად წავაგეთ. ნუ მოდით, დავიწყოთ უკვე ბოქსების გახსნა. დავიწყოთ. მოდი და მერე ვითამაშებ კიდევ ორ ხელს. დავიწყოთ და გავხსნი კიდევ Big Box shop-იდან. დავიწყოთ აბა. აუ, მიდი რა, აუ, ამ უნდა დაიჭირეთ ასევი. მორტისი! ვაიმე რა იღბლიანი ვიდეო, მეგობრებო! მეორეზე, ორი წუთით. რა იღბლიანები ვართ მეგობრებო! ახლა დავაგდით მორტისი? აუ. არ მეგონა უბრალოდ ორ იმაში თუ მორტისი დაგვივარდებოდა, რატომ მიიღო გას ესეთი? ესეთი ცუდი სახე, არ ვიცი, მაგრამ გვექნება big mega box-ის გახსნაც. არა, არა, კაცო, რას აკეთებ? მოდი აბა გავხსნათ, აუ ცოტა უნდა შევანილო. აუ გეხვეწები კიდე რა, ან მაქსი დაეგდო, აუ კაი რა. მიდი ეხლა დამიგდე სხვა ბრაულერი. არა, არა. მორტისი მეგობრებო, როგორ მინდოდა. ჰუ, აბა ნახოთ, აუ ცოტა უნდა შევანილო. არ უყურებ მეგობრებო, ოღონდ მართლა არ უყურებ, ეხლა ვხსნი და არ უყურებ. არაფერი არა. არა, ცუდია მეგობრებო, არაფერი რომ არ ამოგზდის, მაგრამ ამოგივა მორტისი ასე ცოტა იმაში და მეგაბოქსი მეგობრებო. ნახოთ, სკრინშოტოთ და ნახოთ აბა. არა, არაფერი არ ამოვიდა. 30 ბო ლეონი, აი ლეონზე კაია. ბული მორტისი მაინც ყოფილიყო პაიპერი. ვაუ, უბრალოდ ვაუ, ბოქსი ოპენინგ. ვაუ, ბოქს ოპენინგ. აი. კაი, წავედი, ახლა დავურეკავ დათას, რომ მეთქი დავაგდე მეთქი მორტისა და მოდი ახლა ვითამაშოთ ცოტა ხანი ბრაულ ბალი მინდოდა მეცადა ჩემით როგორი იქნებოდა მორტისი და ნახოთ მეგობრებო სპროუტი ყავს იმში. და აი გავიქეცით. აუ რა მაგარია. მეგობრებო. ვაუ. ძალიან მაგარი იყო. ოპ, გადავაგდოთ, გადავყვეთ. გადავაგდოთ და ვაუ, მოგება. ვაუ, მართლა მეგობრებო. იყო გასაოცარი ბრაულერია, უბრალოდ გასაოცარი ბრაულერია. ძალიან მიხარია, რადგანაც მე უკვე მყავს ასეთი გასაოცარი ბრაულერი. არც კი მეგონა ახლა ავწევ ძალიან ბევრ თასს. არ მივატოვებ, ავწევ 100 ბოლო რანგებზე. მე ვცდები მაინც, იმიტომ რომ ძალიან ჭკვიანურად უნდა ვითამაშო. ამით მაინც რომ მაინც ჭკვიანურად უნდა ვითამაშო. ახლა გავიტან მე გოლს და ძალიან კაი. მგონი კარგად დავიწყეთ. ეს ორი ხელი რაღაც შესანიშნავი იყო მეგობრებო. ეს ერთხელ სად დავარტყი? თუ მეჩვენება. ეს ის მეორე გოლი, ჰა. გავითვალისწინოთ ისინი რომ დაბალი თასები გვაქვს. იზიზე გაგვაქვს მაინც გოლები. იზია, ამითი იზია. ძალიან დავამუღამე მგონი ამითი უკვე ბრაულ ბოლს. ო ვაუ. მორტისი ყავს, ამიტომაც არ გვეშინია, ხო? აჰა, მორტისი ყავს და მორტისა. აუ, რო შემეძლოს ახლა რა მაგარ ბრაულერებს ამოვუგდებდი ჩემ თავს. ესეც ერთი გოლი, მაგრამ მორტის არ არის ცუდი ბრაულერი, ესე. გავიდეთ აქედან, გავიდეთ. არა! მეორეზე მოვკვდით. ბიჭო, უკვე კვლავ ენდო. ნუ გავითვალისწინოთ ისიც, რომ ჩვენ უკვე 7000 თასზე ვართ და უფრო გამიხარდებოდა, რომ ბიგ მეგა ბოქსიდან დაეგდო. აი, 900, ერთი გარტყმა 900. ახლა მთავარია გოლი არ გაგვიტანონ, მაგრამ ისეთი ნუბები, ნუბი თიმი მყავს, არა. რა კარგად დამიპასა. ხა იმას რა უნდა? თუმ რამე გონია რომ გამოვა? ჰა? გონიათ რომ რამე გამოგივალთ? კი, გამოგივალთ, აბა რა. ჩვენია ეს გოლიც. და როგორც იქნა მეგობრებო. უბრალოდ ახალი ბრაულერი დავაგდეთ მართლა ძალიან გასაოცარ ბოქსებში და ასე აიტვირთება, დაიდება, არ მაინტერესებს ყველანაირი ხარვეზის გარეშე დაიდება ეს ვიდეო. არ მაინტერესებს. იმიტომ რომ დავაგდე მე მორტისი მეგობრებო, წარმოგიდგენიათ? უბრალოდ მე დავაგდე მორტისა. ეს არის ყველაზე ერთი დიდი მიღწევა მაინც რომ არ ვიცი რა, უბრალოდ ამდენ ბოქსში რომ მორტის დააგდებ მართლა ძალიან დიდი მიღწევაა. პოკემონმა გაიტანა ბურთი, ძალიან კარგიათ. ანუ მე ახლა ვერაფერი ვერ გავაკეთე, მაგრამ მაქსიმალურად შევეცადე რომ გამეტანა მეც გოლი. ლარი, ლარს კურსი აიწია და იმანაც დაიწერა ლარი. ხო და ლორი უფრო სწორედ, ლორი უყვარს. მეგობრებო, დღეისათვის ეს იყოს და გავაგრძელოთ ცოტა ხანი. ცოტა ხანი გავაგრძელოთ თუ კიდევ ის ავიღეთ. მოდი ერთი ისეც გავახსნათ, არაფერი არ მოვიდა და დღეისათვის სულ ეს იყო მეგობრებო, აბა აბა.